გამარჯობათ, ქალბატონებო და ბატონებო. გამარჯობათ, მოსწავლეებო. გახლავართ ქართულ ამერიკული უმაღლესი სკოლის დირექტორი მამუკა მესხიშვილი. ჩვენი სკოლის პედაგოგები წერენ ლექციებს. ათა მშობლებმა ნახონ თუ როგორ მიმდინარეობს ჩვენ სკოლაში ონლაინ სწავლება. დღეს მე გაჩვენებთ ჩემი დღევანდელი ლექციის მცირე ნაწილს. ლექცია ეძღვნებოდა 2009 წლის 4-5-ქულიანი ამოცანების ამოცნას მათემატიკაში. დღეს იყო გარჩეული 7 ამოცანა და მე ამჟამად წარმოგიდგენთ მხოლოდ მთელი ლექციის ერთ ნაწილს, რომელიც ეხება მე-40 ამოცანას, რომელიც იყო მაქსიმალური სირთულის. მისი შეფასების ქულა იყო 5 და იმ წელს ეს ამოცანა სრულყოფილად, ნუ მაქსიმალური ქულით, ვერცერთმა მოსწავლემ ვერ მიიღო მაქსიმალური ქულა ამ ამოცანაში. აი თქვენ წარმოგიდგენთ, ხედავთ სლაიდზე ამოცანის პირობას. იპოვეთ ყველა ისეთი წრფის განტოლება, რომელიც გადის 5-13 წერტილზე და კვეთს ორივე საკოორდინატო ღერძს წერტილებში, რომელთა კოორდინატები არ უარყოფითი მთელი რიცხვებია. იმისთვის, რომ ამოვხსნათ ეს განტოლება, უნდა შეგვეძლოს წრფის განტოლების ჩაწერა ღერძთა მონაკვეთებში. ასაც ჩვეულებრივი სკოლის კურსში ნაკლები დრო ეთმობა. ცხადია, მოსწავლეებმა იციან წრფის განტოლების ზოგადი სახე, ასევე იციან წრფის განტოლების სახე კუთხური კოეფიციენტით, ხოლო ღერძთა მონაკვეთებში წრფის სახეს ნაკლები ყურადღება ეთმობა სკოლის კურსში. ამიტომაც არის, რომ მომატებული სირთულის ამოცანები ყოველთვის სცილდება ჩვეულებრივი სკოლის კურსს და საჭირო არის მათი ამოხსნისთვის და გამოცდაზე მაქსიმალური ქულის მიღებისთვის დამატებითი ლიტერატურის ცოდნა და დამატებითი მათემატიკური განათლება. რაშიც ცხადია, ჩვენი ლექციების კურსში დაგეხმარებათ. ამიტომაც იწერება ეს ლექციები ამჟამიანობის დროს და მე მინდა დავამშვიდო ყველა ჩემი მშობელი, რომ მათი შვილებისთვის კეთდება მაქსიმუმი ყველა საგანში და ცხადია, ისინი როგორც მთელი ჩვენი სკოლის არსებობის განმავლობაში გამოცდებზე იღებენ მაქსიმალურ ქულებს. ახლა გადავიდეთ ამოცანის კონკრეტულ ამოცნაზე. აღნიშნოთ, შემოვიტანოთ საკოორდინატო ღერძი, ღერძები X, Y და შემოვიტანოთ საკოორდინატო ღერძთა სისტემა. აღნიშნოთ A და B წერტილებით ჩვენი წრფის ღერძებთან გადაკვეთის წერტილები. ცხადია, რომ მაშინ A წერტილის პირველი კოორდინატი იყოს N, ხოლო მისი აბცისა, ანუ ის არის მისი აბცისა, ხოლო მისი ორდინატი იქნება 0. B წერტილის პირველი კოორდინატი იქნება 0, ხოლო მისი ორდინატი M. M-ით არის აღნიშნული. ჩვენ ასე გვაქვს პირობა, რომ ეს ჩვენი წრფი უნდა გადიოდეს წერტილზე კოორდინატებით 5-13 და თვითონ ამ წერტილსაც ჩვენ აღნიშნავთ კათი. მოცემული არის სლაიდზე, თქვენ ხედავთ. ახლა ჩვენთვის პირველ ამოცანას წარმოადგენს N და M თელ რიცხვებს შორის დამოკიდებულების პოვნა. აი, დამოკიდებულების პოვნა შეიძლება სწორედ წრფის განტოლების ღერძთა მონაკვეთებში ფორმის სახით. აი როგორ, წრფის განტოლებას ღერძთა მონაკვეთებში აქვს შემდეგი სახე. ესე იგი, თუ გავავლებთ წრფეს, თუ ავიღებთ, აღნიშნავთ მის X ღერძთან გადაკვეთის წერტილის დაშორებას სათავიდან N-ით, ხოლო Y ღერძთან გადაკვეთის წერტილის დაშორებას სათავიდან M-ით,
машин წრფის განტოლება ხერხთა მონაკვეთებში მიიღებს სახეს ქსის შეფარდებული ენთან, დამატებული ქირიკის შეფარდებული ემთან, მდრის ერთს. Აქ ცხადია შემოდის დამატებითი პირობა, რომ ჩვენი წრფე გადის წერტილზე 5-13, ამიტომაც ცხადია ჩვენი წერტილის კოორდინატებმა და დააკმაყოფილონ ეს განტოლება, ამიტომაც მასში ჩასმით მივიღებთ დამოკიდებულებას N-სა და M შორის. Ეს დამოკიდებულება აჩვენები არის სლაიდზე. 5 შეფარდებული N-თან, დამატებული 13 შეფარდებული M-თან, უდრის 1-ს. ჩემი ლექციის მიზანი, ლექციების მიზანი არის ყველანაირი ხერხის ჩვენება, აჩილება მარტივი ხერხების ჩვენება, რამე თუ ჩვენს აბიტურიენტებს გავაბრუნდეთ ისეღები გამოცდის წარმატებით ჩაბარება. Ახლა სწორედ შემოგთავაზებთ ამ დამოკიდებულების, ესე იგი N-ისა და M შორის დამოკიდებულების მიღების ახალ სხვა მეთოდს, რომელიც დაფუძნებული არ იქნება წრფის განტოლების ხერხთა მონაკვეთებზე, არამედ იქნება დაფუძნებული სამკუთხედების მსგავსებაზე. Ჩვენ ხედავთ, რომ წარმოდგენილი ნახაზიდან OB A სამკუთხედი მსგავსი არის CK A სამკუთხედის, არა? ამიტომაც ცხადია OB ისე შეეფარდება კაცეს, როგორც OA შეეფარდება CS. ამიტომაც თუ ჩავსვამთ ჩვენს მნიშვნელობებს მასში, მივიღებთ დამოკიდებულებას, რომელიც ნაჩვენებია შემდეგ სლაიდზე. აი სლაიდზე აქა ნაჩვენები, ცხადია M შეფარდებული 13-თან, ტოლი იქნება N შეფარდებული N-5-თან. ანუ ჩვენ მივიღეთ უფრო გეომეტრიული გზით დამოკიდებულება M-სა და N შორის. მარტივად დავწმუნდებით, ცხადია, რომ ეს ახალი დამოკიდებულება არის იგივური, ანუ ექვივალენტური წინა დამოკიდებულების. ამიტომაც ახლა საჭირო არის მოვაქტინოთ მათი გამარტივება და იმ დამატებითი პირობის გამოყენება, რომელიც მდგომარეობს, რომ ჩვენი ეს ცვლადები არიან არაორყოფითი მთელი რიცხვები. ამისათვის საჭირო არის როგორმე ამ დამოკიდებულებების ნამრავლი სახე წარმოდგენა. თქვათ, ავიღოთ ეს დამოკიდებულება ამ სახით, ის ხედავთ გამარტივებულია და მიიღება სახე Mn-13n გამოკლებული 5m უდრის 0-ს. აი ახლა შემოდის, ეს არის ცოტა უჩვეულო გარდაქმნა ცხადია, როგორმე ამ დამოკიდებულების წარმოდგენა n-ის და n-ის შემცველი მამრავლების სახით. აი ეს გაკეთებულია, თქვენ ხედავთ, ესე იგი შემოტანილი არის 65 დამატებითი შესაძლებები, განტოლების ორივე მხარესის დაემატება ცხადია. და ჩვენი დამოკიდებულება M-სა და N შორის იქნება ექვივალენტური უკვე M-ს გამოკლებული 13 გამოკლებული N-5-ზე, ეს ტოლი იქნება 65-ის. ახლა იმის გამო, რომ M-ი მთელი არის, ხადია M-13-ი მთელია, ანალოგიურად N-5-ი მთელია, ესე იგი ჩვენი რიცხვი 65 არის წარმოდგენილი 2 მთელი მამრავლის სახით. ასე რომ M-13-იც და N-5-იც უნდა იყოს რიცხვი 65-ის მთელი მამრავლების, ანუ მთელი განაყოფების წარმოდგენის სახით უნდა იყოს მოცემული, არა? რიცხვი 65 იშლება მთელი მამრავლების წარმოდგენით მხოლოდ და მხოლოდ 8 ნაირად. ესენია 1 65 მინუს 1 მინუს 65, ასევე 5 13 მინუს 5 მინუს 13 და ახლა იცვლება, რა? ესე იგი მომრავლები უცვლელი ერთმანეთს ადგილს ხადია და მაშინ იქნება M-13 არის 13, N-5 არის 5 ტოლი და ასე შემდეგ. ესე იგი მე ძაღარ გავაგრძელებ წარმოდგენილა ყველაფერი სლაიდზე. M-13 და N-5-მა შეიძლება მიიღოს აი ეს 8 მნიშვნელობა. ახლა ცხადია თითეული სისტემა ცალ-ცალკე უნდა მოიხსნას M-ის და N-ის მიმართ. ცხადია თითეული სისტემა არის მარტივი, მაგრამ სირთულე ის არის, რომ უბრალოდ ბევრი გამოთვლებთან არის დაკავშირებული
დაწყადია უკვე 3-4 ნახევარიანი გამოცდის განმავლობაში შესაძლებელია რაიმე შეგვეშალოს ამიტომ არ უნდა ვიჩქაროთ და უნდა ჩავთვლოთ გამოცდების სკრუპულიოზურად პედანტურად და აი მეორე მხარეს უკვე მეორე სლაიდზე ხედავთ რომ ნაჩვენები არის ენის და ემის ყველა შესაძლო წვლილი რომელიც არის წინა წარმოგენილი სისტემის ამონახსნები აქ არსებითი მომენტია ну гаусот хазином ჩვენს აღნიშნებში ენი არის აფსისათა ღერძის ხოლო ემი ორდინატთა ღერძის მონაკვეთები ამიტომ პირველად უნდა დაიწეროს აუცილებლად ენის მნიშვნელობები მეორედ უნდა დაიწეროს მეორე ადგილზე ემის მნიშვნელობები მე ვიგეთ 8 წბილი ახლა ვიხედავთ დამატებით პირობას რომ ჩვენი ენი და ემი არიან არარყოფითი რიცხვები ამიტომ მეორე მეოთხე და მეორე წვლილები ამოვარდება ამ პირობებიდან გამომდინარე საბოლოოდ მივიღებთ 5 წვლილს რომელიც არის წარმოდგენილი აი ენემის ენი და ემის მნიშვნელობები და ამის შემდეგ უკვე სპეს კონტროლების ხერხთა მონაკვეთებში განმარტების თანახმად პირდაპირ წერთ სპეს კონტროლებებს წარმოდგენილი სახით ხედავთ ну радше ехება წერტილი 513 აქ გამოვიყენებთ სპეს კონტროლების სახეს კუთხური კოეფიციენტით ხედავთ ამ ფორმას და მაშინ აი წამიღებული 5 განტოლება იქნება მოცემული ამოცანის ამონახსნი მე აი ესე ქეთება ჩვენ სკოლაში ესე ხდება აბიტურიენტთა მომზადება ისინი გადიან სალექციო კურს, რომელიც წარიმართება ჩემს მიერ. კვირაში ჩვენ გავდივართ ერთ სასწავლო წელს ჩატარებული გამოცდის გარჩევას. ჩვენ დავიწყეთ 2005 წლიდან, საიდანაც წამოვიდა ეროვნული გამოცდები და ახლა დღეს დავამთავრეთ 2009 წლის ეროვნული გამოცდების მათემატიკის ეროვნული გამოცდების ამოცანების ამონახსნების ჩაწერა. ამის შემდეგ ბუნებრივია ჩვენ გვაქვს უკავშირი მოსწავლეებთან როგორც მესენჯერის ისე Skype-ის საშუალებით და წადია მათ ყველა კითხვას პასუხი ეცემა. იგივე ხდება ქართულის ლექციებზე, იგივე ხდება ინგლისურის ლექციებზე და მე მინდა ყველა მშობელი დავაწყარო და დავაიმედო რომ ისევე როგორც ძინაწლებში ჩვენი ყველა აბიტურიენტი აჩვენებს კარგ შედეგს მისაღებ გამოცდებზე და ბუნებრივია საგნების მიხედვით ექნება მაქსიმალური ქულები როგორც მათემატიკაში ასევე ინგლისურში. შემდეგი ჩვენი ლექცია 9-ზე ჩატარდება უკვე სამშაბათს როგორც პერიოდულად ტარდება ხოლმე სამშაბათს და პარასკევს სამშაბათ უკვე არის აღდგომის შემდეგი სამშაბათი ამიტომ მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მოგილოცოთ აღდგომის დღესასწაული ღმერთი ფარავდეს თქვენ თვითონ თქვენ თავად თქვენს ოჯახებს და სრულიად საქართველოს იყავით ჯამთელად და მხნედ მომავალ შეხვედრამდე